და დღეს ჩვენთან არის ფარისევლობის ზეობა. ფარისევლობის ზეობა არის ჩვენთან. ქრისტიანებშიც ჭარბობს ეს განცდები. იმიტომ რომ სიძულვილით ვართ გაჟღენთილნი. სიძულვილით ვართ გაჟღენთილნი ჩვენსავე თანამოქალაქეების მიმართ. განსხვავებული აზრების, პოლიტიკური შეხედულებების თუ ცხოვრების წესის გამო. და ის ჩემთვის ვითარცა სატანა. უკვე ისეა წარმოდგენილი. ეშმა ქებიანი სახით წარმომიდგენია მე ადამიანები, რომლებიც ვერ მეთანხმებიან რაღაცებში, რომლებიც მეწინააღმდეგებიან და რომლებიც მაკრიტიკებენ. აი ეს არის ფარისევლობა. როდესაც შენ ადამიანებში, განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანებში ხედავ ეშმაკს. ამ დროს შენ ხარ ეშმაკის მდგომარეობაში. ამ დროს შენ დაგიჭირა ეშმაკმა ყურებით. თავს გაჩვენებს, რომ ვითომ ქრისტიანი ხარ, ან მართლმორწმუნე. ამ დროს ყველაზე შორს ხარ ღმერთისგან და ყველაზე ახლოს ხარ ეშმაკთან. იმიტომ რომ სიძულვილით ხარ გამსჭვალული ღვთის ხატებისა და მსგავსებისა.